მოგესალმებით, ეს თავარი დიაგნოზია. Მე ვარ სოფო ჯაფარიძე და ტრადიციულად ჩემთანა წამყვანებთან ერთად დღეს ძალიან ბევრ სამედიცინო სიახლეზე უნდა გესაუბროთ და ლევან შევახსენოთ მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის წარმდგენი გახლავთ ფარმაცევტული კორპორაცია GM Pharma, ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორია PSP, გარანტირებული ხარისხის მედიკამენტები, ჩვენი გადაცემის ასევე გენერალური სპონსორია ჯანმრთელობის კორპორატიული დაზღვევა SME Care, PSP დაზღვევისგან და ჩვენი გადაცემის პარტნიორია საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლა. Და ლევან, მოუყვეთ თუ რაზე უნდა ვისაუბროთ დღეს ჩვენს გადაცემაში და ერთ-ერთი პირველი იქნება PSP-ს დაზღვევის სიახლეები, გვეყოლებიან ძალიან საინტერესო სტუმრები და მოგვიყვებიან ყველაფერზე PSP-ს დაზღვევის გარშემო. Და სოფო, ცივი სეზონი დგება, როგორ უნდა ავიმაღლოთ იმუნიტეტი, როგორ უნდა სტიმულაცია, როგორ უნდა გავკეთოთ, რა არსებობს ბაზარზე, აი ამაზე მინდა დღეს მაყურებელს ველაპარაკო. Და ლევან, დადგა სეზონი, როდესაც ვიცით და ყველას გვინახავს, რომ აგარაკებზე სოფლებში განსაკუთრებით ხშირად ეზოში წვავენ ფოთლებს და საყოფაცხოვრებო ნარჩენებს, რაც არის ძალიან ტოქსიური ჩვენი ჯანმრთელობისთვის. Და თუ რა პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს აი ამ ყველაფერმა, ამ თემაზე სასაუბროდ გვეყოლება ტოქსიკოლოგი და მოგვეყვება ყველაფერს ამ თემის გარშემო. Და რა თქმა უნდა, ჩვენი გიორგის რჩევების გარეშე ვერ დამთავრდება ეს გადაცემა და ძალიან საინტერესო რჩევებს გვირდება ჩვენი გიორგი რობერტის სასარგებლო რჩევა. Და მე მგონი დროა დავიწყოთ. Დღეს მინდა დაზღვევაზე ვილაპარაკო და ჩემო სოფო, შენიც რო დაზღვევა საკმარისად აქტუალური რამ არის მთელ მსოფლიოში და რა თქმა უნდა საქართველოშიდაც უზარმაზარი რაოდენობის საჭირო, რა თქმა უნდა, და უზარმაზარი რაოდენობის კომპანიები არსებობს მთელ მსოფლიოში, ისე როგორც საქართველოში, სხვადასხვა ტიპის შემოთავაზებები აქვს, სხვადასხვა კომპანიებს არსებობს ძალიან კარგი შემოთავაზებები, არსებობს ძალიან ცუდი, არსებობს ხელმისაწვდომი, შედარებით ნაკლებად ხელმისაწვდომი, და სწორედ აი ამ ლოგიკით მინდა მაყურებელსაც უთხრა და ჩემი რჩევა გაუზიარო, როდესაც ისინი ან კორპორატიული დაზღვევით, ან კიდე ინდივიდუალური დაზღვევით ირჩევენ ხოლმე რამე კომპანიას, მიაქციონ ყურადღება ხელმისაწვდომობას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემის აზრით საჭიროებაზე მორგებული, დივერსიფიცირებული შეთავაზება. კი, ძალიან ბევრი კითხვა არის ლევან საზოგადოებაში დაზღვევასთან მიმართებაში და მე პირადად აი უამრავი ადამიანი მირეკავს, მწერს, ისე მეკითხება, რომ აი რომელ სადაზღვეო კომპანიას გვირჩევ. Ну, მოდი, მე მგონი ამ თემაზე დღეს ბევრი უნდა ვისაუბროთ და ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს. PSP-ს დაზღვევის გენერალური დირექტორი ბატონი მიხეილ გაფრინდაშვილი, მოგესალმებით ბატონო მიხეილ, და ვერიკო გოგელია, ანდერრაიტინგისა და გადაზღვევის სამსახურის უფროსი. დიდი მადლობა, მეგობრებო, პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენი სტუმრები და ბატონო მიხეილ, თქვენთან გადმოვალთ პირდაპირ კითხვით. ჩვენ რამდენადაც ვიცით, PSP დაზღვევას აქვს ბევრი და ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე. მოდით, რომ გვესაუბროთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. PSP დაზღვევაში მნიშვნელოვანი სიახლეები გვაქვს. ყველაზე მთავარი დავნერგეთ კორპორატიული სტრატეგიული მართვის სტილი, რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეულ თანამშრომელს აქვს თავისი ბიზნეს მიზნები და ბიზნეს ამოცანები. რის საფუძველზეც ხდება ამ თანამშრომლების შეფასება, შემდეგ ხდება ამ თანამშრომლების ბონუსირება და შემდგომი განვითარების დაგეგმვა, იმიტომ რომ თანამშრომელს თუ რაღაც უჭირს, მას შემდგომი განვითარებაც უნდა განისაზღვროს. ამის გარდა გავაძლიერეთ IT და მარკეტინგის სამსახურები, სერვისის მიმართულებით გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯები, სერვისი გაუმჯობესდა და უფრო მეტად ხელმისაწვდომი და უფრო კომფორტული გახდა PSP დაზღვევა მომხმარებლებისთვის. და გარდა ამისა, პარალელურად ვაკეთებდით, ესე ვთქვათ, პროდუქტების რედიზაინსაც. ბოლო ჩვენი რედიზაინი, ესე ვთქვათ, სექტემბრის თვეში იყო მარტივი ავტოდაზღვევა, როდესაც ავტოდაზღვევის მიმართულებით ვთავაზობდით მომხმარებლებს 10000 ლარის ღირებულების საზღვაო ლიმიტის დაზღვევას. ვართ ესევე ახალი შემოთავაზებით მოსული, SME Care, ეს არის ჩვენი ახალი პროდუქტი მცირე და საშუალო ბიზნესებისთვის. კი, და ისიც რა მაინტერესებს, როდესაც ვეცნობოდი თქვენს მასალად, SME Care შემხვდა ასეთი პროდუქტი და თუ შეიძლება რომ აი ამ პროდუქტზეც უფრო მეტი დეტალი მოგვაწოდოთ. კი, SME Care არის ახალი და ინოვაციური პროდუქტი, ზოგადად სადაზღვაო ინდუსტრიაში ეს არის პროდუქტი მორგებული მცირე და საშუალო ზომის ბიზნესებზე, მთლიანად ითვალისწინებს მათ მოთხოვნებსა და საჭიროებებს და ამის მიხედვით სთავაზობს ისეთივე სერვისებს, ლიმიტებსა და დაფარვებს, როგორიც აქამდე სადაზღვაო სფეროში მხოლოდ ხდებოდა დიდ ორგანიზაციებთან მიმართებაში.
Și să vom însă tăcălina bijeris am segmentii să tuis ca un job să bolip irobe bicișe. Magari tici ce? Ai agnișnul listi na pirobe rai caram cu naivcet rogurtu cu agnișnet sigurim cire da sâșoalo businessis segmenti. Ai tici na pirobe rai caram o naivcet. Cire da sâșoalo zomis organizație bide segmenti. Mi-au xedat imi saroi seti organizație bis praudan ba mudmi ma tizerte ba met abdus hakartolashi. Mai întâi alaze naclebat dazgul segmentat arcebat gaz. Da, este logic ori e kitan gamam dinare roz, zogadat sa dezgo industrie stuiz, naclebat sa intereso segment ca armo adgens, raudeno bidan gamam dinare. Uite, ma cura blisus uprogas sa gebiro, e cosa, ira raudeno baris, ira raudeno bis adamiani unda i os, pido bita tram tkuentan, cuane shuki a ento ta sa tkuat. Cuan zogadat, oela raudeno bis adamiani individual ratu tawaz opt, da matse morge bu piro bebs, am kutxit araris es produkti gamu naclesi, tunca es produkti morge buli aris, ati da normozdat katsamde organizatsiebze da matstvis aris magali limitabit daparobita da servisebit chemdgari produkti sashuelobas azlos organizatsias rom matstvis misaghebi khelmisatsdomi produkti aerchion da dazgven tavianti tanamshromlobi da daakhlobit igive limitebi aqt rats tvkat did organizatsiebs ki am produktis da inovatsiis tvkat mtavari ideia soret es iqom rom tsire organizatsiebistvis migvetsa sashuelobo rom isetive kharisxi samedicino momsakhurebit am shemtkhovashi ratgans jamtalobis dazgvoazob sargeblobt isetive magali kharisxis momsakhurebit esargeblat rogortats sargebloben didi organizatsiebs da tven itsi dazgvevis printsipi rats upro naklebia dazgveuli mit meti riski aq sadazgveo kompanias da შესაბამისად მით ნაკლებად გამოხატავს სურვილს ასეთი ორგანიზაციების დაზღვევის, მაგრამ ნოვაცია არც ნოვაციის სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ამ ორგანიზაციებს ისევე მიუდექით როგორც დიდ ორგანიზაციებს და მათივე პირობებით. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთ ერთგვარად სოციალური პასუხისგებლობაც კი აიღეთ თქვენ თავზე, იმიტომ რომ ზოგადად დაზღვევა ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოქალაქეების და ბევრს არ აქვს სამწუხაროდ ხელმისაწვდომობა და ეს ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს გაუხსნის კი ბატონო, და მე მაინც მინდა დავუბრუნდი კონკრეტულ მომსახურებაზე და თუ შეიძლება ეს აუცილებლად დაინტერესებს ეს მაყურებელს. Am პირობების ფარგლებში იფარება ყველა სტანდარტული მომსახურება, ეს იქნება როგორც მედიკამენტების დაფინანსება, ჰოსპიტალი გადაუდებელი იქნება, ეს თუ გეგმიური ამბულატორიული მომსახურება, სტომატოლოგიური. Ამასთანავე მრავალი სახის ბენეფიტი არის პროდუქტში გათვალისწინებული, რომელსაც როდესაც გაეცნობა კლიენტი აუცილებლად მოხიბლავს, დარწმუნებული ვარ. გარდა ამისა, რაც ყველაზე მთავარია ალბათ, არის საკმაოდ მაღალი ლიმიტები და თანაგადახდები შედარებით აქამდე არსებულ სტანდარტზე უფრო ხელმისაწვდომ ფასად. Არ უწევს დაზღვევს ეს ვთქვათ მოცდის პერიოდი, რომელიც ამ სეგმენტზე აქამდე ხშირად გათვალისწინებული იყო და მას არ უწევს ლოდინი იმისათვის, რომ უკვე შეძენილი, კი, უკვე შეძენილი სადაზღვევო პროდუქტი გააქტიურდეს და მომსახურება მიიღოს. შესაბამისად, ახალი სფერო არის მათთვის ეს პროდუქტი. Inovația e cineva nambilat. Da, mă, ძალიან mă interesează, რა არის zogadat PSP-s დაზღვევის სამომავლო გეგმები, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ძალიან სწრაფად ვითარდებით, ძალიან ბევრ სერვის ამატებთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის დაზღვევა ჩვენი მოქალაქეებისთვის და ზოგადად ადამიანებისთვის და სამწუხაროდ ხელმისაწვდომობა არც ისეთი მარტივია, როგორიც გვინდა და ალბათ უნდა იყოს. Რას თავაზობთ, აი მოსამომავლო გეგმებში რას მოისაზრებთ? ხელმისაწვდომობიდან დავიწყებთ მეს კითხვაზე პასუხს. SME კი არის მოიცავს 4 ტიპის პროდუქტს, 4 ტიპის პაკეტს. ეს არის SME Optima, Altima, Ultima და Maxima. Optimas ფასი, Optima პაკეტის ფასი არის 35 ლარი და ესე 20 ლარით იზრდება საბოლოო ჯამში. Maxima პაკეტის ფასი არის 95 ლარი. იმის თქმა მინდა, რომ ყველა საფასო კატეგორიისთვის არის განკუთვნილი პროდუქტი და ყველა საფასო კატეგორიას შეუძლია, რომ თავისთვის მნიშვნელოვანი შესაფერისი პროდუქტი შეარჩიოს. ჩაგეკითხებით თანამშემდეგზე გადახვალთ. საოჯახო პაკეტები თუ გაქვთ? ითვალისწინებს 4-ვე პაკეტი ოჯახის წევრების, ოჯახის წევრების დაზღვევასაც გარკვეული დათქმებით, რომელსაც ჩვენს ესე ვთქვათ დაინტერესებულ მომხმარებელს მივაწვდით აუცილებლად. სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ დავასრულეთ სულ ახლა ხანს ერთ-ერთ ცნობილ, ძალიან ცნობილ საკონსულტაციო კომპანიასთან ერთად ჩვენი სამწლიანი განვითარების სტრატეგიულ დოკუმენტზე მუშაობა. ეს დოკუმენტი ითვალისწინებს კომპანიის სრულ ტრანსფორმაციას.
რომელში შედის როგორც ხედვისა და ღირებულებების ტრანსფორმაცია, ისე ორგანიზაციული კულტურის და ბრენდის ტრანსფორმაცია და ისე გაციფრულება, გაციფრულების დაჩქარება. Ყველაფერი ამით დარწმუნებულები ვართ, რომ PSP დაზღვევა უფრო ხელმისაწვდომი, უფრო სანდო, უფრო ერთგული პარტნიორი გახდება მომხმარებლის და თითოეულ მომხმარებელში ექნება ადეკვატური გამოხმაურება. Ვერიკო, მაინტერესებს გადაზღვევასთან დაკავშირებული საკითხები, იმიტომ რომ რა შეთავაზება გაქვთ ზოგადად ვიცით, რომ ეს საკმარისად პრობლემატური საკითხი არის მთელს ბაზარზე. თქვენ რა შეთავაზება გაქვთ გადაზღვევასთან დაკავშირებით? Cadăzgoastan da cășirebi, trebuie să se tică cadăzgoat, dat geamtelobis da zgoastan mimarteba și clienți are heba, da, când am gama din area, am gătit cadăzgoat, ce în companie și colșem tu așa, are tu basac meșiu, pro, schomi mărtulobis ca product abzearis, gadam zgoat în companie, sunt cu monetile, procesis, da, rad cum am dat tec sam, pani gadam zgoat în companie, să vii aici respartnior, bi uart, da, și să vă misat, ce în partnior companie, sunt havazopt, are si tot scris mimarteulobit, product abis da zgoat, დაზღვევას სტავაზობთ თქვენ ჩვენს მაყურებელს ვიცი რომ ეს არის მანქანის დაზღვევა ასე შემდეგ ასე შემდეგ მოდი ყველაფერი მოკლედ რომ ვუთხრათ თუ რაზე უნდა მოგმართოთ თქვენ ბევრი საინტერესო პროდუქტი გვაქვს ძალიან ბევრი რამოდენიმე მათგანს გამოვყოფ კრიტიკული დაავადებების დაზღვევა მაგალითად ეს არის ინფარქტი ინსულტი ონკოლოგიური დაავადებების დაზღვევა რომელიც საკმაოდ ხელმისაწვდომია და ითვალისწინებს ძალიან მაღალ ლიმიტებს აქ საუბარი არის თუ შემეშლება ვერიკო შემისწორე სადაც 150000 ლარიან ანაზღაურებაზე ასეთი ტიპის დაავადების დადგომის შემთხვევაში და საკმაოდ ხელმისაწვდომია თუ ადამიანი დროულად იწყებს ამ პაკეტის შეძენას ცხადია დამოკიდებულია წლოვანებაზე რაც უფრო ადრინდელ ასაკში შევიძენთ ამ პაკეტს მით უფრო ესე ვთქვათ იაფია ყოველთვიური გადასახდელი ამ პაკეტის გარდა ამისა გვაქვს PSP დენტი რომელიც თვალისწინებს სტომატოლოგიურ მომსახურებებს რამდენად მე ვიცი ძალიან მაღალ პროცენტს ფარავთ სრულად ფარავს PSP დენტი სტომატოლოგიურ მომსახურებას. Auto დაზღვევაში ვართ ძალიან აქტიურები. ჩვენი auto დაზღვევის პორტფელი თითქმის გამოვმარკდა ამ წლის განმავლობაში. Წეგანაც ვახსენე, ჩვენი ბოლო პროდუქტი მარტივი auto დაზღვევა საკმაოდ პოპულარული აღმოჩნდა და მოთხოვნადი აღმოჩნდა ბაზარზე. Საკმაოდ ბევრი მომხმარებელი მოგმართავს ამ პროდუქტის მისაღებად. Და რა ვიცი, ბევრი არასიცოცხლის დაზღვევის მიმართულებით, ქონების დაზღვევა, რა თქმა უნდა, ქონების დაზღვევა. Ბინების დაზღვევა და ასე შემდეგ. Ბევრი პროდუქტია, რომელიც შეიძლება მოხმარებელი ჩვენთან დაინტერესდეს. Ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, ასეთი ამომწურავი და საინტერესო ინფორმაციისთვის. Დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია გაჟღერდა. Მადლობა, წარმატებები და მომავალ შეხვედრამდე გელოდებით უკვე კიდევ და კიდევ უფრო მეტი ასიახლით ჩვენთან თავარ დიაგნოზში. დიდი მადლობა თანამშრომლებისთვის. Მადლობთ. Respiratorul tractis infecției, da, de bebi, sasuntki gzebis, da, le inactualuri, da, cum da, oi la sezon zi, mă gram, gansa cu trebuie, actualuri, are holme, rodisat sicivet keba, arsebos mitebiro, ai sicive, icoeus kacieba, sasuntki gzebis, da, de bebi, srat, princip și mitiari, da, oi le, mitor, tu ar arsebos gamonțovi, tu ar arsebos virusi, bacterii, handa han sokotski, mașin rat kma unda, sicive, ara perșua și ara, rima gram, ratom, e mthova holme, ziritadat, mai sim sezonebs. Amaze pasohi martivia, imitom rom ძალიან იშვიათად ვანიებებთ ხოლმე ჩვენს სათავს, სადაც ვარ და ვირუსები იქნება თუ ბაქტერიები თუ ნებისმიერი გამომწვევი უფრო კონცენტრირდება ამ გარემოში. Თუ როგორ უნდა მოემზადოთ ამ სეზონისათვის, ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი პატივსაცემი სტუმარი ქალბატონი ლალი ჯანაშე არის კლინიკა პირველის პედიატრი, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი რეგალია, მაგალითად ის არის რესპირატორთა ასოციაციის წევრი, საქართველოს პაციენტთა კავშირის წევრი და ძალიან ბევრი რეგალია შემილია უსასრულო ჩამოთვლილ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენი საპატივსაცემო და ძალიან საყვარელი სტუმარი. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ლალი, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და როგორ უნდა მოვემზადოთ ცივი სეზონისათვის რა უნდა ვქნათ იმისათვის რომ ნაკლებად ვიყოთ
expozițiile ასე ვთქვათ, დაავადებებისადმი. Მოგესალმებით, ვფიქრობ, რომ ჩვენ შეხვედრა დროულია, იმიტომ რომ ჩვენთან მომართვიანობის მოგესალმებით, მე პედიატრი ვარ და ჩვენთან პაციენტების მომართვიანობის 50%-ზე მეტი რესპირატორული ტრაქტის ინფექციებს უკავშირდება, მათ გართულებებს უკავშირდება, შეწუხებულ მშობლებს უკავშირდება, იმიტომ რომ მოგესალმებით, რომ ამ სეზონზე განსაკუთრებით აქტიურია ისეთი ვირუსები და მიკრობები, რომლებსაც ახასიათებთ გახანგრძლივებული სურდო, გახანგრძლივებული ხველა, რაც რა თქმა უნდა ძალიან შემაწუხებელია, არა მარტო მორალურად, არამედ ბიუჯეტურადაც. Საკმაოდ რთულია, ამიტომ ყველაზე მთავარი, მსოფლიოში მთავარი გამოწვევა დღეს დგას პრევენციული მედიცინის განვითარებაზე. Პრევენციულ მედიცინას ანამშევეხები ვიტყვი, რომ ყველაზე მთავარი მაინც ყოველთვის დღის წესრიგში რჩება. Ეს არის ჩანსახის ცხოვრების წესი, ეს არის წორი, ბალანსირებული კვება, მინერალებითა და ვიტამინებით მდიდარი საკვები, ეს არის თამბაქოს მოწევაზე უარის თქმა და ბევრ სხვა მავნეჩვევაზე უარის თქმა. Მავნეჩვევებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, კარგი ამაზე უარის თქმა და რაც შეეხება ბალანსირებულ კვებას, მოგეხსენებათ, რომ სოციუმის ყველა წარმომადგენელი ამას ვერ ახერხებს, რის გამოც ძალიან ხშირად პრევენციული მედიცინის ჩართვა აუცილებელი ხდება, ანუ ადამიანებისთვის აუცილებელი ხდება გარედან მიწოდება იმისეთი საშუალებების მედიკამენტების, რომლებიც მათი იმუნური სისტემის აქტივაციას შეუწყობს ხელს. Იმუნიტეტი ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის და როგორ უნდა გავაძლიეროთ იმუნიტეტი, იმიტომ რომ ეს არის პრინციპში საუკეთესო გზა იმისათვის, რომ თავი დავიცვათ. Რა უნდა გავაკეთოთ გარდა იმისა, რაც თქვენ ბრძანეთ, გარდა იმისა, რომ ბალანსირებული კვება იქნება თუ ჰიგიენა ზოგადად ასე თქვა ჯანმრთელობის ჰიგიენას გულისხმობ, ხო? Მაინც რამე კონკრეტული რჩევები ხო არსებობს იმისათვის, რომ იმუნიტეტი გაცილებით უფრო უკეთესი და მომზადებული იყოს სამსახურში. Უბრალოდ ორი სიტყვით შევეხები, ლევან, ადამიანებს უმეტესობამ ალბათ იცის, მაგრამ აუცილებლად უნდა გავიმეორო, რა არის ზოგადად იმუნიტეტი. Ეს არის ადამიანის ჯანმრთელობის დაცვის სადარაჯოზე მდგომი კომპლექსი, რომელიც წარმოადგენს უჯრედების, ქსოვილების, ცილების ერთობლიობას, რომლებიც ესე ვთქვათ, გამეცადინებული არიან და ჩასაფრებული არიან, რომ შემოჭრილ უცხო ანტიგენს და უპირისპირდნენ ანტისხეულებით და შექმნან რაღაც კომპლექსი ისეთი, რომელიც საშუალებას მისცემს მათ ორგანიზმს დაიცვას ისინი აი ამ დაავადებებისგან და ამ დაავადებების განხანგრძლივებისგან. Იმუნიტეტი არსებობს ორი, უბრალოდ სწრაფად მინდა ვთქვა, რომ დრო არ დავკარგოთ, ეს არის ბუნებრივი იმუნიტეტი, რომელიც ასევე პლაცენტის მეშვეობით მშობლებიდან თანდაყოლილი იმუნიტეტია და ბავშვი, რომელიც უკვე იბადება და მოდის ჩვენს სოციუმში, გამოდის უკვე იმ თავისი პირველადი იმუნიტეტით, რომელიც მას მოყვება უკვე დედის მუცლიდან, ასე ვთქვათ. მაგრამ არსებობს შეძენილი იმუნიტეტი. შეძენილი იმუნიტეტი არის ის იმუნიტეტი, რომელსაც ჩვენ ვაქცინაციის მეშვეობით ვიღებთ, ანუ ეს არის ბავშვთა ინფექციების საწინააღმდეგო ვაქცინაციები და ზოგიერთი ინფექციური დაავადება, მაგალითად მონონუკლე ნუკლეოზი, რომელიც გამონაკლისის შემთხვევის გარდა როგორც წესი ტოვებს მყარ იმუნიტეტს და ინფექციური მონონუკლეოზით როგორც წესი თითქმის არავინ არავადდება. ხელმეორედ არავადდება, მაგრამ იმუნიტეტის შექმნაში აუცილებელი პირობა დგება, ნუ თითქმის შემთხვევათა 70-80%-ში ჩვენ გვიხდება მედიკამენტოზური თერაპიული დოზებით მივეხმაროთ ადამიანების იმუნურ სისტემას, რომ უფრო მეტად გავაძლიეროთ ისინი და გამოვიყენოთ ამ შემთხვევებისთვის ამ დღევანდელი შეხვედრა ჩვენი, რასაც ეძღვნება, ეს არის იმუნომოდულატორები. თუმცა იმუნომოდულატორებიც თავიანთი წარმოშობით და ასე შემდეგ იყოფა რამოდენიმე ვარიანტად. ერთი მინდა რომ ჩაგიკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გაიგონებს ჩვენი მაყურებელიც და მეცმეც ხოლმე, იმუნომოდულატორი, იმუნოსტიმულატორი, რა განსხვავება არის მათ შორის? იმუნომოდულატორი ეს ყველაზე უსაფრთხო ვარიანტი. იმუნოსტიმულაცია გარკვეული შემთხვევების გარდა და ექიმებთან კაცრი შეთანხმების გარეშე თვითონ როგორც წესი არ არის ზოლი და არ შეიძლება. იმუნომოდულატორი, რა თქმა უნდა, იმუნომოდულატორები, ეს არის ყველაზე, ესე იგი, შედარებით უსაფრთხო ვარიანტი ადამიანის იმუნური სისტემის გასააქტიურებლად და განსაკუთრებით უსაფრთხო ვარიანტი. ეს არის ბაქტერიული ლიზისი, თანო ბაქტერიების დაშლის შედეგად მიღებული კომპლექსით შესული ორგანიზმში, რომელიც ააქტიურებს ეგრეთ წოდებულ ანტიგენ, ანტისხეულის კომპლექს არ ხდება ადამიანის დოზა დამოკიდებული. ანუ ამ იმუნომოდულატორებით, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, ჩვენ არ შეგვაქვს ხელოვნური იმუნიტეტი, ანუ ჩვენ შეგვაქვს რეალურად კომპლექსი ანტიგენების, რომელზეც ორგანიზმი აპირისპირებს უკვე თავის გამოიცნობს და აპირისპირებს თავის ანტისხეულებს. ეს განსხვავება არის. კი ბატონო, ანუ შეიძლება ვთქვათ მაყურებლისთვის, რომ ესე იგი გასაგები გავხადოთ შეჯამების, მიკროშეჯამების სახით, რომ გავაკეთოთ, თქვენ ახსენეთ ბაქტერიების დაშლა, ხო? ანუ ბაქტერიების დაშლის პროდუქტები თავისთავად საკმარისად კარგი არის იმისათვის, რომ გამომუშავდეს იმუნიტეტი. სწორად გავიგე? და როგორ შეიძლება ეს გამოვიწვიოთ? აა, უყურეთ, ეხლა ჩვენ დღეს პირდაპირ დავწყოთ საუბარი იმაზე, რომ ჩვენ წარმოდგენილია ჩვენ სტუდიაში და დავწყოთ ის მიჟენით, ხო, საუბარი. ანუ რეალურად ეს არის ბაქტერიული ლიზისი, ანუ ბაქტერიების მექანიკური დაშლის გზით მიღებული, იმიტომ რომ მოიხსენებათ, ლევან, რომ არსებობს ბაქტერიების ქიმიური გზის დაშლის შედეგად მიღებული იმუნომოდულატორებიც. დღეს ჩვენ თუ პრიორიტეტებზე უნდა ვისაუბროთ, ჯერ აქვე უნდა ვთქვა, რომ მე იმ კატეგორიაში გავდივარ, რომლებიც მაქსიმალურად ვიკავებთ ხოლმე თავს.
ასო კონკრეტულ მედიკამენტებზე სასაუბროთ, რომ არ ჩაგვეთვალოს რამე კონკრეტულის რეკლამაში, თავს ვიკავებთ ხოლმე. ეს არის პრეპარატების ის ჯგუფი, რომელზეც თამამად შემიძლია ახლა გესაუბროთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ პრეპარატი ფარმაცევტულ ბაზარზე არის 1970 წლიდან, როცა პრეპარატი 50 წელზე მეც ითვლის და თუ ნახავთ უზარმაზარი სტატისტიკა აქვს და თუ ნახავთ რევიუებს, რომელიც ამ პრეპარატების პრეპარატის უკან დგას, თქვენთვის ეს ადვილი წარმოსადგენია, რატომ ვთამამდები და მოვდივართ და სტუდიაში გადავწყვით და ვისაუბრო პრეპარატზე, რომელიც არის აბსოლუტურად უსაფრთხო, ჩემს პრაქტიკაში ძალიან დიდი ადგილი უჭირავს, ჩემი სფერო უამრავი მოგეხსენებათ, რესპირატორთა ასოციაცია ახსენეთ და ამ მიმართულებით როგორ მნიშვნელოვანი არის ის მოღვაწეობა, რომელსაც გავდივართ ამ ასოციაციის წევრები, ამიტომ ჩვენ ის მიჟენზე თამამად სასაუბროთ მოვედით, იმიტომ რომ ის არის მიღებული მექანიკური ლიზისით, ანუ მექანიკური დაშლით, არაქიმიური, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და რა შემოაქვს ჩვენს ორგანიზმში მის მიღებას, ხო? პირველ რიგში შემოაქვს იმ ბაქტერიების მაგვარი ანტიგენები, ანუ პრაქტიკული რეპლიკა, პრაქტიკული რეპლიკა. ამიტომ უწოდებენ მას პერორალურ ვაქცინას. ანუ ჩვენ ხო ვიკეთებთ გრიპის ვაქცინას ეგრეთ წოდებულს, მაგრამ ჩვენ ვიღებთ მისი სახით პერორალურ ვაქცინას, იმიტომ რომ მან შემოიტანა გამზადებული ანტიგენი, რომელიც პრაქტიკულად რეპლიკა იმ ბაქტერიების ანტიგენი, რომელიც ჩვენ იმუნური სისტემის ავად, ჩემი ორგანიზმი ადვილად ამოიცნობს, ჩემი პაციენტის ორგანიზმი ადვილად ამოიცნობს ამ ანტიგენს, რომელიც ის მიჟენის მეშვეობით ხდება მის ორგანიზმში და ავტომატურად იწყებს მასზე იმ ანტისხეულების დაპირისპირებას, რომელიც საბოლოო ჯამში მოახდენს გამოდევნას აი ამ შემოჭრილი უცხო აგენტისას. თქვენ ახსენეთ მექანიკური დაშლა და ქიმიური დაშლა. ანუ რა უპირატესობა აქვს მექანიკურ დაშლას და რას ნიშნავს აი ეს მექანიკური დაშლის უპირატესობა, როდესაც ვლაპარაკობთ პერორალურ ვაქცინაციაზე? აი მექანიკური დაშლის გზით მაღალი წნევის ქვეშ არის მიღებული სწორედ ის მიშენი. მექანიკური გზით დაშლილი, ანუ ლიზისი დაშლა, რასაც ქვია, ამ გზით მიღებულის ნივთიერებები, ანტიგენები არის პრაქტიკული რეპლიკა იმ მიკრობების და ბაქტერიებისა, რომლებიც იწვევენ ჩვენი სასუნთქი სისტემის დაზიანებას. ანუ შემოვიდა ანტიგენი, რომელიც თითქმის ერთ-ერთში გავს იმას, რაც გამოწვევა, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ინაქტივირებული ბაქტერია, რომელიც ისედაც იწვევდა ჩვენს დაავადებას და ჩვენ უკვე მივიღეთ ანტიგენი, რომლის გამოცნობა მარტივია, გულისხმობ მექანიკურად მაღალი წნევის ქვეშ დაშლილს, როგორც არის ის მიშენი ჩვენ შემთხვევაში და ამიტომ ანტისხეულს უფრო სწრაფად უპირისპირებთ, გამოცნობა ადვილია და ანტისხეული ძალიან სწრაფად მეშურება აი ამ უცხო აგენტის გასანადგურებლად. პრეპარატი თვითონ მოწოდებულია ძალიან ცნობილი შვეიცარიული კომპანიის ლალემანდ ფარმას მიერ, მისი ხარისხის გარანტი არის ეს კომპანია პირველი და მისი ხანგრძლივი არსებობა ბაზარზე და ის რევიუები, რომელიც აი ამ პრეპარატის მიმართ არსებობს, როგორც სამედიცინო პერსონალის და ექიმების მიერ, ასევე თვითონ გამომყენებელი პაციენტების მიერ, რომლებიც ძალიან კმაყოფილები არიან მისი შედეგებით. ეხლა მაინტერესებს, როგორ გამოიყენება? მისი გამოყენების ორნაირი გზა არსებობს, ესე იგი შესაძლებელია მისი კურსობრივი გამოყენება, ანუ 10 დღე გამოვიყენებთ, 20 დღე ვისვენებთ, 10 დღე გამოვიყენებთ, ну სამ ჯერზეთ ისე დააკეთებთ ამას, მაგრამ მარტივი რატომ არის და რატომ მომწონს ეს სქემა, რომ ადამიანისთვის მარტივი დასამახსოვრებელია, რომ სამი თვის განმავლობაში ერთ და იგივე რიცხვში იწყებს, 10 დღე აგრძელებს და მე უკვე შემდეგ თვეში ზუსტად იგივე რიცხვში იწყებს და ძალიან მორგებულია. თუმცა პაციენტებში, რომელსაც განსაკუთრებით ხშირი ავადობა აქვს, რომელსაც შეიძლება ქრონიკული პათოლოგიები ჰქონდეს ასევე სასუნთქი სისტემის მხრივ, ექიმის გადაწყვეტილებით, ოღონდ მხოლოდ პირადად ახლა ამას პაციენტი ვერ გადაწყვეტს, შესაძლებელია მისი კურსი არ გაწყდეს და უშოთ და მთლიანად 30 დღის განმავლობაში იქნეს მიღებული და აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომ ეს ნარჩუნდება ორგანიზმში 150 დღის განმავლობაში, ანუ პრაქტიკულად მეორე სეზონამდე ჩვენ ამას ვინარჩუნებ და უკვე გამზადებული ანტისხეულებით ხვდებით ამ ჩვენთვის ადვილად გამოსაცნობ ფაქტორებს. რა მაინტერესებს ცით, რომ ჩვენ სანამ აქ შემოვიდოთ და ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ, თქვენ ახსენეთ ერთი სახასიათო ფრაზა, რომ აი ჩვენ თითქოს ჩვენი სასუნთქი აპარატის და ანუ პირის ღრუ წარმოადგენს თითქოს კარიბჭეს. აი ეს მექანიკური პროცესი მაინტერესებს, როდესაც ესე იგი აი ამისი დაცვა როგორ ხდება ასეთი პრეპარატებით, აქედან როგორ იწყება ეს ყველაფერი? თქვენ მოგიხსენებათ, რომ არსებობს როგორც სპრეის სახით გამოსაყენებელი იმუნომოდულატორები, ასევე დასალევი იმუნომოდულატორები, ანუ გადასაყვავს გულისხმობ ამ შემთხვევაში. აი რა უპირატესობა აქვს კიდე დამატებით, რომ სუბლინგურად იწოვება, ეს არის ენის ქვეშ გასაწოტნის საშუალება, რომელიც რის საშუალებას იძლევა? პირველი დაუბრუნებული რომ ნამდვილად
Sivce, imisetul romadam e nicos datul. Autsevat ca să toi sine beliera, ca însă cu trebuie să-ți vadă iar imcirii asta, că erau desați magalitat, că bile bi s-a măsurat perioada și dau și trut spau și pe mecanic, origa mahiziane, bile bi tiziane, pentru să-ți hteba emoțiile, bi staziane, ba, asta e gata, anul infecție, bi romul să-ți hahla spiris, hrușii, dați gulovani, dava de bebi, e greț o debulirție, ne romel și să hebați cu alasmenia, asta e mozilă, să-ți și roți hteba magalitat, stomatologie și implante, și ceadcma, nu pare atât o să vedi ca însă cu trebuie tamba, cum să-ți avele bi gamor, ce înde beuri schoa. Ai iris hrusulor zovani, stazianeba, aris tasatski, sihola imcime probleme, sromel, ce de gama smoko vedea. Am tom, ce parmas mier, carta ismeženica, moțo de buli, aris ismeki di romel cehot quintanteus, da ismeki di scamoreneba, tasașuebi, aris nulit, vi sasakidan, ismeženi tu exit, vi danșeleba gama vi, ai not nahevari magalitat, tormezli sasakam de damere ertiabi, a carvar ce scutule, vi, da vizcam nulit, vi dan mis gamorenebas, nu masak stau si dozireba magalitat rom, șesat lebeliat, oam de nahevari pe pete orice gama. Nu tan mere ucoi, ertic lidan doza cauza tot ratkma, unda o avara coptroma uție, bat unda e cospedie, tan și tacma bit, magram, ras uțhops hels magalitat ismikiti. Is zustat ras plorazet cuenta met, ce am sa obrobdit, Kansak utrebulat aris magalitat streptococcus oralis iris rusi, romelic auzilebeli probiotici, iar terti aset quat, amas sheit sau sismikid, cardamisa, ismikid ishemat genlobaș sheit vitamini D, poliomism java, improbiotica biscarda romelic auzilebeli, iris rus plenobisa da balansi shenarciune bistuis, chamanatoshi arsebuli, nifterebe, kansak utrebulat vitamini D, da poliomi, asebe, mogohmare baimashirom, shevinarciune tukui artgenili, microbiota, da cardamisa. Im xovil sa aghdgena movaqtinot romelis dazianebulia im zemot chamatulili davadebebis mier romelzats saubari konda daqebuli noli asakidan autsebat unda gausvat khazi rom chven arvat ganebivrebuli iseti preparatabit pediatrebi ro noli asakidan usaptkhot gamoviqenot ismekidi am shemtkhovashi sheileba iqos preparati romelis empiriuli gzitat sheileba mshobaltan gasaubrobis shemdeg da im dazianebis shesakhep informatsiis meqebis shedegadats empiriulade sheileba gamoiqenot da daichnos. Salut, Didi Madloba, azi s-a interesat informații istorice. Ხშირად არ ვფიქრობთ ხოლმე, რა დაზიანებები შეიძლება გამოიწვიოს ყვავილმა. Მიუხედავად იმისა, რომ მთელ მსოფლიოში აკრძალული არის მაგალითად ფოთლების დაწვა, ჩემოსოფო, იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდი არის გარემოსთვის. Da, amaze uzarmazare jarimebi arsebos, imitor martla asi aris, khels uqobs globaluri datobas da klimatis tsvilebas, jamtelobistvisats zalyan tsudi aris. Toksikologiuri tvalsazrit, zalyan khshirat ar vaktsevt uratqebas, ai magalitat soplat rodesats aris khome datso. An kide khalakhebshi, rodesats grovdeba shemodgomis dros, rodesats grovdeba zalyan didi raodenobis. Aram kholot potlebis tvaze aris saubari samtsokhalo. Magram, gansakutrebit es aris khome deitsi ra ai agarakebze. Me da shen laparakodit gadatsanonde svalchide, shen tkvi ro ai agarakze ძალიან ხშირად წავდი ხოლმე იმ არ ვიცით რამდენად ეს საშიში არის და ამაზე მინდა დღეს სწორედ ვილაპარაკო. ძალიან მნიშვნელოვანი არის ლევან, იმიტომ რომ მართლა ძალიან ტოქსიურია ჩვენი ჯანმრთელობისთვის და ლევან ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი, ტოქსიკოლოგი ქალბატონი ეკა ქურდაძე. მოგესალმებით ქალბატონო ეკა, მადლობა პირველ რიგში რომ ხართ ჩვენი სტუმარი და მოგვიყევით. აი ეს წვის პროცესი ადამიანის ჯანმრთელობაზე როგორ აისახება და რა საფრთხეს წარმოადგენს ზოგადად? ვიცით ყველამ რომ გარკვეულ საფრთხეს წარმოადგენს, მაგრამ რას სამწუხაროდ მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ჟურნალს ჯანმრთელობაზე პირველ რიგში და მადლობა იმისთვის, რომ ამ თემაზე საუბრობთ. ბუნებრივია, ხშირად არ ვაქცევთ ყურადღებას, ამოდი იქიდან დავიწყოთ, რომ აგარაგზე ვახსენეთ. ხო, აგარაგზე იმიტომ მივდივართ, რომ სუფთა ჰაერი ვისუნთქოთ. სუსტად. და სამწუხაროდ დგება პრობლემა, როცა არასწორად მიქცევით, გვინდა რომ ეგრეთ წოდებული ნარჩენები მოვიცილოთ და ნარჩენებში ერთ-ერთი მთავარი ძირითადი პროდუქტი, რატომღაც ფოთოლი, რადგან ბუნებრივია, გონია რომ მისი წვა პრობლემას არ წარმოადგენს. თუმცა მეტნაკლებად ვიცით, რომ ყველა ნარჩენი ისე ვთქვათ
თქვათ, დაწვა ამ კუთხით პრობლემას წარმოადგენს და ნებისმიერი ორგანული ნივთიერება, რაც ნახშირბადის შემცველია, მათ შორის ფოთოლი, ხე იქნება, შეიძლება ნახშირი, შეიძლება საწვავე პროდუქტები და ეგრეთ წოდებული ბუნებრივი არის მათ ჯგუფში შედის, ამ პროდუქტების წვის შედეგად ბუნებრივია ჟანგბადი ჭირდება მასაც სრული დაწვისთვის, თუმცა არის ხოლმე, როცა დიდი მოცულობის წვადი პროდუქტი, ამ შემთხვევაში ჟანგბადის რაოდენობა მცირდება, როგორი ღია სივრცეც არ უნდა იყოს და გამოთავისუფლდება ძალიან ბევრი ტოქსიური ნაერთი, მათ შორის ყველაზე დიდ პრობლემას წარმოადგენს მწყავა პერიოდში ნახშირბადის მონოქსიდი, ეს არის CO, რაც ყველაზე მეტად ტოქსიურია იმ თვალსაზრისით, რომ გარდა იმისა, რომ ჟანგბადის რაოდენობა მცირდება ბუნებაში და იზრდება წილი, ამ ხუთავი არის, ხუთავი არის ძალიან მაღალი მიმღებლობა და ჩვენი ორგანიზმი გაცილებით მაღალი აფინურობით და მიმღებლობით ხასიათდება ამ ნაერთის მიმართ და ეგრეთ წოდებული ცნობილი ჰემოგლობინი, რაც გვინდა რომ ასე ვთქვათ ნორმის ფარგლებში ქონდეს, მას ამცირებს ფუნქციურად, მართალია, მაგრამ ის დროებითი შემცირება შეიძლება სავალო გახდეს ნებისმიერი ჩვენთაგანისთვის, მათ შორის იმ ადამიანების, ვისაც ზოგადად პრობლემა აქვს და ანემიისკენ მიდრეკილება ან გულსწრაფვა სისტემის დაავადება, ასევე ბავშვები ორსულებია ძალიან მგრძნობი არის ამ კუთხით და შესაძლებელია ძალიან ბევრი გართულება გამოიწვიოს. ასე ჯართელი ადამიანები. ხო, თან ახლა მახსენდება 90-იან წლებში განსაკუთრებით თუ გახსოვთ ეს CO იყო, ეს იგი ყმადაღებული თემა, იმიტომ რომ ის წარმოქმნის ძალიან ძალიან მყარ კავშირს ჰემოგლობინთან და ნუ გაცილებით უფრო ბატონო, იმ პერიოდში იყო პრობლემა გათბობის გამო, რომ და მაგრამ CO იყო ყველა შემთხვევაში, არა? ბუნებრივია, ნებისმიერი წვის შედეგად მართალია ღია სივრცე, მაგრამ ამ ღია სივრცესთან საშიშია, როცა მრავალია და თუ კი ფოთლის გარდა და სხვა ნახშირბადის შემცველი ნაერთის გარდა რომელიმე თქვა პლასმასი დაგვემატა, აი უკვე ციანეთი წარმოიქმნება, კიდევ უფრო ტოქსიური. კი ბატონო, ნავთობპროდუქტი, ანუ ნებისმიერი წვის პროდუქტი და განსაკუთრებით აი დამუშავებული ხის წვის შედეგად მძიმე მეტალების, რასაც ძალიან ხშირად საუბრობთ, რომ ტოქსიურია. ტოქსიურია როგორც მწვავე პერიოდში, ასევე ხანგრძლივი ექსპოზიციის დროს. თუნდაც CO ხანგრძლივი ექსპოზიციის შემდგომ პარკინსონიზმს იწვევს, ეგრეთ წოდებულ ნერვული სისტემის დაავადებას და გარდა იმისა, რომ შეიძლება მწვავე პერიოდში გამწვავოს მიოკარდიუმის ინფარქტით, შეიძლება ფილტვის თვის ძალიან პრობლემური აღმოჩნდეს. სასუნთქი გზებისთვის არის ნებისმიერი წვის პროდუქტი საშიში, იმიტომ რომ ჯერ თერმულ დამწვრობას იწვევს, მერე ზედა სასუნთქი გზების გაღიზიანებას, მიმღებლობას ბაქტერიების და ასე ვთქვათ პნევმონიების ბრონქიტების ბუნებრივია და გარდა ამისა ძალიან ბევრი ტოქსინია, მათ შორის კანცეროგენები, რომელიც გროვდება ჩვენს ორგანიზმში, მათ შორის სხვადასხვა ნარჩენების წვის შედეგად დიოქსინია, კიდევ ერთ-ერთი ტოქსიური ნივთიერება, რომელიც ისე ეს უნდა მეკითხა, ძირითადად რა ტოქსიური ნივთიერებები გამოიყოფა წვის დროს? ბევრი ნაერთია, მათ შორის წვის დროს განსაკუთრებით საშიშია წყალბადიონები, ორგანული ნაერთები, რომლებიც ასევე კანცეროგენულ ნივთიერებას წარმოადგენს, აქ მნიშვნელობა რომელი ნაერთი და ფოთოლიც რამდენად მშრალი იწვის თუ სვალი სახით, შეიძლება ჭვარტლის გარდა, რომელიც ასევე კუპრის სახით უკვე ჩვენს სასუნთქი სისტემას საფრთხეს უქმნის და მოგიხსენება ბოლო პერიოდში გავრცელებული ბევრი პრობლემის გამო და ისედაც სავსეა ჩვენი ქალაქი გამონაბოლ ქვით და ჩვენ კიდევ ხელოვნურად უმატებთ ამ ნამს, ბუნებრივია ზედა სასუნთქი გზების, ასევე უშუალოდ ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, რომელიც სითქმის ყველა მეოთხე და შეიძლება მესამე ადამიანსაც კი ჰქონდეს საქართველოში და ამ რისკს კიდევ უფრო მეტად ზრდით. რა თქმა უნდა, ხელს უწყობს ბევრი ნაერთის წარმოქმნას და წყალბადის იონები წარმოიქმნება ასევე წვის შედეგად, ასევე მძიმე მეტალები, რომელიც ვახსენე და ყველაზე მეტი პრობლემა მაინც არის ხოლმე წარმოადგენილი, როგორც მწვავე პერიოდში ნახშირბადის მონოქსიდის სახით, ხოლო ბენზპირენები, რომელიც კანცეროგენია, მისი ქრონიკული ექსპოზიცია, რა თქმა უნდა, ონკოლოგიურ პათოლოგიას. ეკა თქვენ ასე ეს სრული წვა, არასრული წვა და საერთოდ მაინტერესებს რა გრადუსზე შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ მიმდინარეობს წვის პროცესი და იმიტომ რომ ხანდახან არის ხოლმე როდესაც არ ჩანს ის და მხოლოდ უბრალოდ კვამლი გამოიყოფა და თქვათ როცა ცეცხლი უკიდია, ასე ვთქვათ, იწვის ალის სახით 600-ზე მეტი უნდა იყოს ტემპერატურა, ეს წვის შედეგად თავისუფლად წარმოიქმნება, ნებისმიერი წვის დროს არის ეს პრობლემა, მაგრამ ის კვამლი უკვე თუ წარმოიქმნა, უკვე იწვის. არასრულ წვას ვამბობ, როცა ჟანგბადის რაოდენობა მცირდება გარემოში, არასრული წვის პროდუქტი ზუსტად ეს არის. უფრო მეტად დახურულ სივრცეში, ან როცა ხანძარიან დიდ სივრცეზე ვანთებთ, ამ შემთხვევაში ჟანგბადის რაოდენობრივი მაჩვენებელი განსაზღვრავს არასრულ წვას, ცუდად განიავებად გარემოში, მოდი ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში იქნება უფრო მეტი რისკი, რომ CO წარმოიქმნას და თუ ჟანგბადის რაოდენობა საკმარისად ბევრია, იქ უფრო მეტია ნახშირორჟანგის, არც ნახშირორჟანგია ბუნებრივია ჩვენთვის სასურველი და იმის ფონზე, რომ ასე ვთქვათ, ისედაც შევამციროთ მწვანე საფარი, ბუნებრივია კიდევ უფრო მე რისკს უქმნით ქალაქს.
თუმცა არც ოფლად ყოფი ადამიანები არიან ამ კუთხით და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ის რომ მაგარაგზე მივდივართ და გვინდა ზუსტად ჯამრთელი და ესე ვთქვათ ჰაერის ჩასუნთქვა იქ კიდევ ეხა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის თამბაქოს წვის პროცესი. თამბაქოს წვის პროცესის დროს რა ამავდნენ ნივთიერებები გამოიყოფა და რაზე გავლენას ახდენს ჩვენს ორგანიზმზე. მე გამიგია ასეთი ტერმინი არ ვიცი ალბათ ყველას გაუგია პასიური მწველი, როდესაც ადამიანი არ მოიხმარს თამბაქოს, მაგრამ გარემოშია, სადაც მოიხმარენ ადამიანები და ამბობენ, არ ვიცი ეს მითია თუ რეალობა, და მე თქვენგან მოვისმინოთ, უფრო მეტად ზიანდება იმ ადამიანის ორგანიზმი, ვინც ჭყალებში პასიური მწველია. მე არ მგონია, მაინც ახლა ეკას დავასწრებ და ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა, როდესაც ჩემ პირდაპირ უშვებ, მე ასე მგონია, რომ როდესაც პირდაპირ უშვებ ყავს ფილტრებში, უფრო დამაზიანებელია, თუმცა არ შეიძლება ითქვას, რომ პასუხი. მე ჩემს მგონია, მაგრამ მოდი მოვისმინოთ პროფესიონალისგან პასუხი. ბუნებრივია, რომ წაწვეთ, უფრო სწრაფია, უფრო მეტი მიმღებლობა გვაქვს, გარდა ამისა, პასიური მწევალი, ვინც წევლის გვერდით ზის, მას აქვს პრობლემა, რომ თამბაქო ბუნებრივია, როცა არის მოკიდებული, ის აგრძელებს წვას, ხო? სანამ ბოლომდე არ დაიწება, ბანამდე მას ეს გამოყოფის პროცესი ნამდვილად აქვს. გარდა ამისა, პასიური მწევალი ასევე მეორადად ამონასუნთ კიკვამლით აზიანდება და ბუნებრივია, ნაკლებია წილი მწევალი უფრო მეტად ზარალდება, თუმცა არანაკლებია პასიური მწევალი, რაც არ აქვს მნიშვნელობა, ასე ვთქვათ, ადამიანი თვითონ ეწევა და საკუთარ ჯანმრთელობას ვნებს, თუ მის გვერდით მყოფი ადამიანის ასევე ძალიან მაღალი. Ну შეიძლება ვთქვათ, რომ თითქოს იგივე საფრთხის წინაშე ვდგავართ ის ადამიანები, რომლებიც არ მოიხმართ თამბაქოს, მაგრამ ვართ იმ ადამიანებთან ერთად ერთ სივრცეში, ვინც მოიხმარს თამბაქოს. ბუნებრივია, ანუ ვინც ეწევა, მას უფრო მეტი რისკი აქვს იმ კუპრის მოხვედრის ფილტვებში, ვიდრე პასიურ მწავალს, თუმცა ის გამოყოფილი ნივთიერებები, რომლებიც ძალიან ბევრია, ამიტომ არის რომ მაღალი რისკის შემცველი და ზიანის მომწანია ჩვენი ჯანმრთელობისთვის. რომელია ყველაზე უფრო მაღალი რისკის მქონე იმ ნივთიერებებიდან, ცუდ ნივთიერებიდან, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ? ბუნებრივია, ალბათ ყველა ჩვენი ჯანმრთელობისთვის, თუმცა განსაკუთრებით მწვავე პერიოდისთვის ახასიათო არა ნახშირბადის მონოქსიდსა ყველაზე მეტი პრობლემა, ამიტომ მწვავე და ქრონიკულ პროცესში დაახლოებით თანაბარი მავნებლობა აქვს, ამიტომ ჟანგბადი ყველაზე მთავარი, ესე ვთქვათ, საარსებო ჩვენთვის მნიშვნელოვანია, მის გარეშე ადამიანი ვერ არსებობს და ძალიან ბევრი პრობლემა დგება იმის გამო, რომ მისი ნაკლებობა შეიძლება დადგეს ჩვენს ორგანიზმში, თუმცა ონკოლოგიური თვალსაზრისით უამრავი ნაერთია, მათ შორის ეგეთ წოდებული ნიტროსამინებია, რომელიც უკვე თამბაქოს წვის შედეგად გამოთავისუფლდება უფრო მეტად, ორგანული ნახშირწყალბადები ასევე, რომელიც წვის შედეგად ზოგადად გამოთავისუფლდება და ესეც ტოქსიურია და ხანგრძლივი ექსპოზიცია ონკოლოგიურ პათოლოგიას იწვევს და ის რომ მავნებელია კუპრი ბუნებრივ რაც ჭვარტლის სახით. აი წვის შედეგად ყველაზე მეტი რაც არის მსხვილ დისპერსიული ნაწილაკები, რომელიც ნებისმიერი წვის შედეგად და მათ შორის თამბაქოს წვის გამო ჩვენ სასუნთქებში ხვდება, ის ჩვენს მოცინცინე ეპითელს, რომელიც დამცავია, ძალიან აზიანებს. ბუნებრივია ამის მარე მიმღებელი ხვდებით ძალიან მარტივად ნებისმიერი ბაქტერიის, მათ შორის საკუთარი ბაქტერიები შეიძლება პრობლემას წარმოადგენდეს უკვე ჩვენთვის და საწყის აძლევს იმ ანთებით პროცესს, რაც რა თქმა უნდა შეიძლება გავრცელდეს და ადამიანს, რომელსაც ისედაც პრობლემა აქვს და უძლურებული ან სხვა დაავადებების რისკი ბუნებრივია ამ დროს იზრდება. ეს ეხება როგორც ზედა სასუნთქზებს, ისევე უშუალოდ ფილტვის ქსოვილსაც და თუ ადამიანს რა თანხლებად კიდევ სხვა პათოლოგია ონკოლოგიითაც გართულდეს. რა თქმა უნდა, ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ არა უშავს წლების მარე 10-20 წლის მარე რა იქნება და რა თქმა უნდა მოდი ძალიან მალე ეს პერიოდიც და ვდგებით ამ სამწუხარო რეალობის წინაშე და ფილტვის კიბო, რომელიც ამ წვის პროდუქტების ერთ-ერთი ყველაზე დიდი გართულებაა, საკმაოდ მაღალი რისკია, დიდი ესე ვთქვათ ტვირთია ჯანდაცვისთვის და ზოგადად თითოეული ადამიანისთვის, რომ სამწუხაროდ მეტნაკლებად სხვა ონკოლოგიურ პათოლოგიას უმკლავდებით, იმიტომ რომ მათი დროული ამოცნობა შეიძლება ვერა, მაგრამ მაინც ხდება და აი ფილტვის კიბო სამწუხაროდ უფრო მეტად არის ხოლმე უფრო გართულების და მეოთხე სტადიაში აღმოჩენადი. რატომღაც ესე შეფარვით მიმდინარეობს და სამწუხაროდ ყველაზე მეტი წილი მოდის ზუსტად მწევალზე. ძალიან დიდი მადლობა ეკა ამ საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლო ინფორმაციისთვის და კვლავ გელოდებით თავარი დიაგნოზის სტუდიაში. მადლობა.
Zani pe urmă adamin mai aritis, rom mexeri biscaua, se va cei zeba camut se ulicos, ar mai tot dau, de bebit, rom bebit, ce o că pe ugel bi sau priam, a se va cei zeba camut se ulicos, i medicamente bitați, prometați cu ei sedați, ca o zre somt. Magram, ar fi picheam și leba es medicamente, cost de rom mexeri biscaua, se bispin se zuhtoie, ai colot cu mexeri la sat, chicuite, bagi, chicuite, bagi, chicuite, bada picru mai, rai, ce o să rame dau de bacor, ce sara dau de bacher, ce sara vreau să scoad dau de biscamo, romeți rom alucau și teba mexeri bas, i rept amas, ta sort es mi rebuț amas. Dar este nevoie de zile scămos mexerba giuaresteva. Sogat nebismet amashevuz mexerbs gauaresteva. Stai din nou geunevi nebismet amashevuz. Dar cei scămo care ne bulgaris, xangsli vitorul scămalo bășii, dar scămo care ne bulgaris maga dosefșii magam. Aris calcul medicamente rulul bici. Cansa cu trebuit xasiete bie mexerbs gauaresteva. Dar samas ica ne bine xangsli vitorul scămalo bășii vidriar recomandă buli. Da mainz romel medicamente bie sene. Nu am cu trebuit liderobsta upevo lideria soietrom benzodiazepinebi. Am nu scămtor mes medicamente bișere pe capi da bie. Aris calcul lebiari magam. Ეს არის ის მედიკამენტი, რომელიც გამოიყენება ხოლმე შფოთვების დროს, როცა ადამიანი თქვა არის მომატებლად შფოთვარი, ასევე გამოიყენება აჟიტირების დროს, კრუჩხვების სამართავად, ან სიტყვაზე, როცა მეხება თქვა ძილის მოგვარებას, როცა ადამიანს აწუხებს ხოლმე უძილობას, სვამს ხოლმე ამ ჯგუფის მედიკამენტებს, აქ ძალიან ბევრი წამალია ხოლმე, ალპრაზოლამი თქვა, დიაზეპამი და კლონაზეპამი და სხვები, ნუ აშიტი ამ სახელებს ხონდა, ეს მედიკამენტები ზოგადად იწვევენ ნერვების გავალებას, როცა მას იყენებ ხანგრძლივი დროის განმავლობაში. გარდა მაგ მედიკამენტების, ასევე ანტიდეპრესანტები საქართველოში ძალიან ბევრი პაციენტი იღებს ხოლმე ანტიდეპრესანტებს. Ნუ ის დოზები და ის ხანგრძლივობაც დანიშნულია ხოლმე, როგორც ზოგადად მეხსებაზე არ აისახება, მაგრამ თუ შემასიყლებ ხოლმე ძალიან ძალიან დიდხანს, შეიძლება მე ამას უკვე მოყვეს მეხსიერების გაუარესება საკმაოდ ძიმე ფორმებშიც კი. გარდა ამისა, ასევე ანტიკონსანტები, ანუ რაც გამოიყენება უშუალოდ კრუჩხვების საწინააღმდეგოდ. ასეთი მედიკამენტებიც ხოლმე, როცა გამოყენებული არის ხანგრძლივი დროის განმავლობაში, მათ შორის თქვა კარბამაზეპინი, ასევე თქვა ტოპირამატი, გაბაპენტინი და სხვები, ასევე შეიძლება ხასიათებდეს სწორედ რომ მეხსიერების გაუარესებით. გარდა ამისა, ასევე ისეთ საშუალებ, როგორიც არიან თქვა ანტიჰისტამინურები, განსაკუთრებით პირველი თაობის ანტიჰისტამინურ საშუალებები, იმიტომ რომ ეს მედიკამენტები დღემდე ძალიან აქტუალური და პოპულარული ჩვენს ყოველდღიურობაში. ესენი გამოიყენებიან ხოლმე ზოგადად გაცემის საწინააღმდეგო ჩაებში, გამოიყენებიან თქვა თავურხოვების სამართავად, გამოიყენებიან თქვა ყურებში შვილის სამართავად, გამოიყენებიან ასევე აგულისრევების დროს, გებინებების დროს, რომ პაციენტს ყველაფერი მოუგვარდეს და ამ მედიკამენტების მოხმარების შემთხვევაში, თუ ისინი გამოყენებულია ხანგრძლივი დროის განმავლობაში, მეხსიერება ნამდვილად შეიძლება გაუარესდეს. Ну, განსაკუთრებით გამოირჩევა ხოლმე ამ კუთხით დიფენჰიდრამინი და ასევე გამოირჩევა ჰიდროქსიზინი. შეიძლება ეს სახელები არ გეცნობა, იმიტომ რომ ეს არის მოქმედი ნივთიერებები და ბრენდურ სახელებს მას კიდევ სულიად სხვა აწერეთ, ამიტომ ყოველთვის გადახედე ხოლმე შენ სწამას და ქვეშ წაკითხავ, რა არის მისი მოქმედი ნივთიერება. Მე სწორედ მიყვები მოქმედ ნივთიერებებზე. Გარდა ამისა, ასევე შეიძლება მეხსიერების გაუარესდეს საბა უკავშირდებოდეს ანტიქოლინერგულ მედიკამენტებს. ეს არის ის მედიკამენტები, რომელიც გამოიყენება ხოლმე შარდის ბუშტის მოსაწესრიგებლად, როცა ადამიანს აქვს თქვა მომატებული შარდვა, გახშირებული შარდვა, თქვა შეუკავლობა შარდის და ის სწორედ მაგ სიტუაციების სამართავად. გარდა ამისა, მეხსიერების გაუარესება ასევე შეიძლება გამოწვეული იყოს სწორედ რომ სტეროიდებით, ანუ ჭარბში ჰორმონებით, სტეროიდებით, როცა გამოყენებული არიან ხოლმე ხანგრძლივი დროის განმავლობაში და ასევე მაღალ დოზებში, შეიძლება ხასიათდება სწორედ რომ მეხსიერების გაუარესებით. Ну, ბოლო პერიოდში ასევე იყო იდეა, რომ თქვათ ქოლესტეროლის დასაქვეითებელი საშუალებებით შეიძლება იწვევდნენო მეხსიერების გაუარესებას, ხო, ჯერჯერობით მყარი და ესეთი კაფე მტკიცებულები ამ შესახებ ჯერჯერობით არ გვაქვს, მაგრამ სიფრთხეს ყოველთვის აკაზი და რას მოიაზრებს სიფრთხე. როგორც კი თქვათ იწყებ მედიკამენტის ხანგრძლივი დროის განმავლობაში გამყენებას, აქ საუბარია უკვე თვეებზე და წლებზე, ყოველთვის როგორც კი შენ შენიშნა მეხსიერების გაუარესებას, აცნობე ექიმს ამის შესახებ. წამალი არ უნდა შეწყვიტო თვითნებურად, ყოველთვის აცნობე უშუალოდ ექიმს და ყოველთვის არსებობს გამოსავალი, ჩვენ შეგვიძლია დაგინიშნოს სწორედ იმავე ჯგუფის სხვა მედიკამენტი, რომელიც რომ არ ხასიათდება მეხსიერების გაუარესებით და ამ კუთხით მოგიგვაროთ ძირითადი პრობლემას და მეხსიერებად შეგინარჩუნოთ. მარტივად რომ თქვათ, მეხსიერების გაუარესება საკმაოდ ხშირად გამოწვევია სწორედ რომ იმ მედიკამენტებით, რომელსაც რომ ჩვენ სვამთ ყოველდღიურობაში, მაგრამ როგორც კი შენიშნა რომ მეხსიერება გიუარესდება, თითებურად არ შეწყვიტო, აცნობე ექიმს და უბრალოდ შეგიცვლის უფრო ეფექტური და ნაკლებად ნერვის სისტემისთვის საზიანო მედიკამენტით. სულ ეს იყო, მაგრამ დაგჩებით თუ ამ ჩევს კიდევ ერთხელ ყურადღებით მოუსმენ და ასევე გაუწერებ სხვებსაც. ჩვენ შეხვდებით მომდევნო გადაცემაში ყოველთვის პრაქტიკული და საინტერესო რჩევებით.